მომღამე მართლა, რომ ძალიან ბევრი ფიქრობს ეგრე, რომ ვიღაც მოვა და ვიღაც დააწყებინებს რაღაცას, ხვდებით? ანუ ვიღაცა აიღებს ინიციატივას მის ხელში. არა, შენი ცხოვრებაა და შენ თავად უნდა აიღო ინიციატივა. გამოიჩინეთ ინიციატივა. ვიღაცის გაცნობა გინდა? უთხარი. ვიღაცასთან საუბარი გინდა? მიდი, ესაუბრე. რაღაცა ახალის დაწყება გინდა? ნუ ელოდები, რომ ვიღაც მოვა გეტყვის, რომ მოდი შენ აქ გირჩევ, წამოდი უნდა გასწავლო. არავინ არ მოვა ეგრე. გამოიჩინე ინიციატივა ხალხო. აიღე პასუხისმგებლობა შენს ხელში. აი, რა იცი, გაიაზრე, რომ ანუ მაგალითად თუ ვიღაცასთან მოგინდა საუბარი ან გაცნობა გინდა და გითხრა უარი, გაიაზრე, იმოქმედებს თუ არა ეს შენზე 5-10 წელში. იმოქმედებს შენ ცხოვრებაზე? იმოქმედებს, არ იმოქმედებს? გააკეთე. ყველაზე ცუდი რაც კი შეიძლება მოხდეს, გითხრას უარი. ვსიო. ან წამოიწყე რამე ჰობი, მაგრამ არ გამოგდის ან არ მოგწონს? ვსიო, ანუ არ არის ეგ შენი. თუ არ გამოგდის, როგორ უნდა მიხვდე თუ არ სცადე ეს, ხო? მაგრამ ძალიან ბევრს გვიყვარს, რომ აი ერთხელ ვცადე და არ გამომივიდა, ანუ ვსიო. ახლა ვინ თქვა რომ უნდა გამოგივიდეს პირველივე ჯერ და იდეალურად? ვინ თქვა? მანახე. თუ გაქვს ეგეთი მიდგომები, არ გამოგადგება.